გამარჯობა. ნიკა გურინი 24 წლის. რა საქმიანობა? მე მაქვს ახალგაზრდული ორგანიზაცია, რომელიც 2019 წელს დავაფუძნეთ ყვარელში, ეს არის ევროკლუბი, რომელიც დღეს უკვე 2 წლისა და საკმაოდ წარმატებული პროექტია, რომელსაც ვაფართოებთ საქართველოში, აჭარის რეგიონში და ასევე ევროკავშირთან ევროკავშირის მხარდაჭერით მუშაობთ იმაზე, რომ გამოცდილება გაუზიაროთ აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებს და იქ გავაკეთოთ ქსელი. წარმატებებს გისურვებთ ამ მიზანში და ამ გასაუბრებში. ნიკა გურინი, ყვარელი, 24 წლის, სამართალი. გამარჯობა. გამარჯობა ნიკა. გასალმებით. ნიკა, რა არის შენი მიზნები ამ პროექტში? პირველ რიგში არის ის, რომ ჩემს თანატოლებს დავანახო, რომ არ უნდა ელოდონ, რომ ვინმე მივამათთან და რაღაც რესურსს მისცემს და ეთქოს, რომ მოდი ეს გააკეთე. ჩვენ როცა ყვარელში დავიწყეთ პროექტის გაკეთება, არაფერი არ გქონდა. ჩვენ არ გაგუკეთებია პროექტი რომელიმე მაგალითად გრანტით. პირველ რიგში ჩვენ გქონდა ასე ადამიანური რესურსი, ანუ мотиваცია. შემდეგ მე შევხვდი რამდენიმე ადგილობრივ ბიზნესს და ვესაუბრე, რომ ხარი დაიჭირეთ ამ ინიციატივის ბევრი არ დაგვთანხმდა, რამდენიმე დაგვთანხმდა და ასე დაიწყეთ. და შემდეგ ჩაერთნენ საერთაშორისო პარტნიორები. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ადამიანის თუ აქვს мотиваცია, ყოველთვის შეუძლია გააკეთოს რაღაც კარგი. ეხლა თქვენ ციგნის კლუბი ახსენეთ. რა ხდება იქ? ციგნის მიმართულებით გვაქვს ორი პროექტი. ერთი არის უშუალოდ ეს ციგნის კლუბი, სადაც ყავს დაახლოებით 30 მონაწილე. ამ მონაწილეებს ვურიგებთ ერთ და იგივე ციგნებს, ვაძლევთ ორ კვირას. შემდეგ ორ კვირაში ისინი კითხულობენ და შემდეგ ჩვენთან ბრუნდებიან და გვაქვს ამ ციგნზე დისკუსია. ასევე გვაქვს მეორე პროექტი წიგნებთან დაკავშირებით, ეს არის ღია ბიბლიოთეკები, რომელიც მხოლოდ ყვარელში არ გვაქვს. გვაქვს აჭარაში, ახლამესტიაში ხსნით და ნოკახეთში თავისთავად, ეს არის პატარა ქუჩის ბიბლიოთეკები, რომელიც ხელმისაწვდომია 24 საათის განმავლობაში, ასე ვთქვათ, ნებისმიერ ადამიანისთვის და ვაკეთებთ ისეთ სოფლებში და პატარა ქალაქებში, სადაც არ არის მაგალითად წიგნის მაღაზიები ან თანამედროვე ბიბლიოთეკები. ამ გზით ვცდილობთ გავაფართოვოთ, ასე ვთქვათ, ცნობადობა თანამედროვე ლიტერატურაზე. და ჩვენი მიზანი არის, რომ წლის ბოლომდე საქართველოს 100 სოფელში ქონდეს ეს ბიბლიოთეკა. სამ პრობლემას თუ დაგვისახელებთ, რაც თქვენთვის არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. პირველი, რასაც დავასახელებდი, ეს არის სამართლიანი სასამართლოს არარსებობა. მეორე, რასაც დავასახელებდი, ეს არის განათლების დაბალი დონე და სკოლაში არაკომპეტენტური მასწავლებლები, არ მოველიდები ამ სიტყვის ხსენებას. და მესამე, ეს არის სამუშაო ადგილების არარსებობა და ღირსეული სამუშაო გარემოს არქონა. სათხედავ თქვენს თავს რაღაცა პერიოდის შემდეგ, ვიდრე აიღებდით ბარათს. პირველ რიგში ვაპირებ ალბათ ორ წელში სწავლის გაგრძელებას უცხოეთში მაგისტრატურის და შემდეგ აუცილებლად დავბრუნდები და გავაგრძელებ ამ საქმეს უფრო მეტი პროფესიონალიზმით და მეტი შემართებით. პოლიტიკაში გინდათ მოსვლა? პოლიტიკაში შეიძლება სამომავლოდ, მაგრამ ვფიქრობ, რომ უახლოესი 10 წელი არა, რადგან მივაჩნია, რომ ახლა უფრო მეტის გაკეთებ, მეც ვაკეთებ ადგილობრივ დონეზე. ჩემს რაიონში ვიდრე მაგალითად საკრებულოში იყო გავაკეთებდი, იმიტომ რომ საკრებულოში ერთი ადამიანი ვერაფერს ვერ იზამს. აი ხე შეიძლება. თქვენი აზრით, რამდენად მწვავე დგას საქართველოში ენერგოდამოუკიდებლობის საკითხი? თუ თვლით, რომ ეს პრობლემურია, როგორ შეიძლება გახდეს ქვეყანა უფრო მეტად დამოუკიდებელი? კი, ჩემი აზრით, ეს პრობლემურია, რადგან როგორც ვიცით, საქართველო ფაქტობრივად დამოკიდებულია რუსეთის ელექტროენერგო ბაზარზე. ამის გაზრდის ერთ-ერთი საშუალება არის მზის ენერგიის მოხმარება და ასევე ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობა. ოღონდ ისე, რომ ეს არაზიანებდეს გარემოს. ბოლო ნამახვანის მაგალითზე გითხრათ, ეს ჰიდროელექტროსადგურები ახსენეთ. როგორი ჰიდროელექტროსადგურები? საათ, ჩვენ ვიცით, რომ ეს დიწინამდებობებს იწვევს. ნამახვანის საკითხზე მე შემიძლია გითხრათ ის, რომ სახელმწიფო უნდა მოქცეულიყო რადიკალურად განსხვავებულად, გულისხმობ ის, რომ პირველ რიგში უნდა დაეწყო ადგილობრივებთან ელემენტარული საუბარი, იმიტომ რომ ძალისმიერი საუბარი არის ყოველთვის გაუმართლებელი საკუთარ მოსახლეობასთან, საკუთარ მოქალაქეებთან. და რაც შემდეგ უკვე იწვევს სიტუაციის ასეთ ესკალაციას და პროექტის ჩაშლა იყო საზოგადოების გამარჯვება. მე ვიტყოდი არა, იმიტომ რომ ქვეყანა მიზარ არა. ფაქტია, რომ ჩვენ გვჭირდება ჰიდროელექტროსადგურები. ამის გარეშე უბრალოდ ქვეყანა ვერია. დიდიც თუ მცირე? საშუალო. დიდი მადლობა ნიკასაც ამ წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა ახამბის. მე მომეწონათ, საყვარლელი კაცი ქედაში. სამოქალაქო აქტივობას გაშლის, ეს უკვე არის უნიკალური რამ.